ისე თუ ატყობთ ამ ბოლო დროს ხელისუფლების, ახალი ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი ზე პუნქტუალური როა. ჰა? როგორ? ერთ-ერთმა აგვაწყობს კონკრეტულად სახ კეთილ. დავიწყე. არა, ზოგადად იგივე ხა ბატონი ბიზნა ივანიშვილი ყოველთვის პუნქტო ზე პუნქტუალური იყო. ირაკლი ცხოვთაშორის. კი ბატონო. პირველ რიგში მადლობა. კი. თქვენ ხვდებით, რომ ძალიან მნიშვნელოვან კოდექსზე ვმუშაობთ, რასაც ქვია ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი. რა თქმა უნდა, პრინციპს რა თქმა უნდა ყველა ვიზიარებთ, რომ ადგილობრივ დონეზე საჭიროა თვითმმართველობა და დამოუკიდებლობა, მეტი წვდომა საკუთარ რესურსთან და საკუთარი რაიონის განვითარებისთვის ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების მიერ გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა და ამ პროცესს მხარი უნდა დაუჭიროთ, თუ გინდა რომ ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოში ვიცხოვროთ და ყველაფერი ცენტრიდან არ იმართებოდეს. მაგრამ არსებობს ძალიან ბევრი რისკი, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, და არის მთელი რიგი ფაქტორები, რომლებიც რა თქმა უნდა გარკვეულ საფრთხეებს არ მოქმნიან. მთავარი, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ გააკეთა, არის ის, რომ ამ კოდექსზე ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა ფართო საზოგადოებასთან. ეს არ არის დოკუმენტი, რომელიც შეიძლება ერთი ხელის მოსვლით დავჯდეთ და მივიღოთ და მამას მხოლოდ უმრავლესობამ დაუჭიროს მხარი. რა თქმა უნდა, ეს ასე არ მოხდება, ამიტომ ჩვენ მივეცით საზოგადოებას, რომ გვემსჯელა ამ საკითხზე ყველასთან ერთად. მე შემიძლია გითხრათ, რომ მათ შორის შიგნით კოალიციაში იყო 100 სხვადასხვაობა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, მათ შორის გამომდინარე იმ რისკებიდან და საფრთხეებიდან, რაც სხვადასხვა მედია საშუალებებითა გავრცელდა კიდეც. მისმა უწმინესობამაც გააკეთა განცხადება, რისთვისაც მას დიდი მადლობა, რამდენადაც მისი ჩართულობა და მისი ხედვა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის, როგორც ცნობილია, გუშინ გაიმართა საუბარი მის უწმინესობასთან და შესაბამისად მისი აზრი მოვისმინეთ, თუ სათხედავდა ის ძირითად პრობლემებს. საერთო ჯამში მე ვფიქრობ, საზოგადოებას და ხელისუფლებას ყალიბდებით იმ, ასე ვთქვათ, პრინციპებზე, რომელიც მე ვფიქრობ მისაღები იქნება უმრავლესობისთვის. შესაბამისად გუშინ, მათ შორის ქართული ოცნების პოლიტსაბჭოზე, რომელსაც ასევე თავმჯდომარე და დღევანდელი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ესწრებოდა, იქაც გავაგზელებთ მსჯელობა ამ საკითხზე. მე ვფიქრობ, საბოლოო ჯამში ყალიბდებით იმ მოდელზე, რომელიც მისაღები იქნება საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, და მათ შორის ვიზიარებთ იმ შენიშნებს. მე ვიტყოდი, რომ ამ თხევა ჩვენი პოზიციები მისი უწმინესობის შენიშნებს. მე ვფიქრობ, ამის შესახებ თავად გააკეთებენ განცხადებას ის ლიდერები, რომ აქ იყო საუბარი შედგა. დიახ. არა, მოდით, კარგად რომ აგიხსნათ. ის, რაზეც მისი უწმინესობა საუბრობს და რისკებს ხედავს, ამ რისკებს ჩვენ ვხედავთ და საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილიც ხედავს. ამაზე მსჯელობა მიმდინარეობდა კოალიციაში და ჩვენ ყალიბდებოდით იმის და მიხედვით, თუ როგორ მოხდებოდა კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში პოზიციების ჩამოყალიბება. საბოლოო ჯამში ჩვენ უკვე ჩამოყალიბებული ვიყავით ზუსტად ისე და დაემთხვა ეს უწმინესის ხედვას. ასე რომ ეს ჩვენთვის კიდევ ერთი დამატებითი, ასე ვთქვათ, სასიხარულო მომენტი იქ. მოდით ასე ვთქვათ, კოალიციაში პოზიციები ჩამოყალიბდა შესაბამის ფრაქციებში. ფაქტობრივად კოალიცია თლიანობაში ერთიან პოზიციაზე ჩამოყალიბდა. უბრალოდ ის შენიშვნები, რაც არსებობდა ფრაქციების თუ ცალკეული დეპუტატების მხრიდან, ეს შენიშვნები გაიცვალა. მათ შორის, რა თქმა უნდა, მოუსმინეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს, სამოქალაქო საზოგადოებას, სხვა პოლიტიკურ პარტიებს და საბოლოო ჯამში მთავრობასთან ერთად, პრემიერ-მინისტრთან ერთად, რა პოზიციებზე ჩამოყალიბდით, ის ემთხვევა ზოგადად საზოგადოების დიდი ნაწილის შეხედულებას. კი, შესაბამისად, როდესაც გამართება საკომიტეტო მოსმენა, თავისთავად ცხადია,
ჩვენი დეპუტატები იმის და მიხედვით რა პოზიციებზეც ასე ვთქვათ ჩამოყალიბდით და ერთადზე ვართ ამ მიმართულებით საკუთარ შენიშნებს წარმოადგენენ მე იმედი მაქვს რომ კომიტეტი ამ შენიშნებს ხარჯს დაუჭერს და ისახება პირველად პირველ პროექტში და პირველი მოსმენით უკვე პარლამენტი იმსჯელებს უკვე ამ კოდექსს რა თქმა უნდა კი ზოგადად ყველასთან ყველას უსმენთ იცით რომ რამდენიმე კონფერენცია გამართა რამდენიმე შეხვედრა გამართა მათ შორის იყო არ ვიცი საგაზეთო სტატიები სატელევიზიო გამოსვლები აბსოლუტურად ყველას უსმენთ მუშაობთ აბსოლუტურად ღია პროცესია დემოკრატიული და მე ამას ხოლმე მივესალმები და ასეც უნდა გაგრძელდეს მომავალში თქვენ ხვდებით რომ ჩვენ ჩქარობთ რომ გვინდა რომ არჩევნები ადგილობრივი თვითმმართველობის შატარდეს ახალ მოცემულობასთან ერთად, სადაც ადგილობრივი თვითმმართველობას მეტი უფლებები ექნება, არჩევით იქნებიან გამგებლები, საკრებულოს წევრები, მერები. ამას მე მგონი ყველა უჭერთ ხარს. მაგრამ რა თქმა უნდა, იმასაც ვიაზრებთ, რომ არ უნდა ვიჩქაროთ და ამ სიჩქარით გარკვეული რისკები და საფრთხეები არ მოვაშიშვლოთ. ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალური შუალედი იქნას მოძებნილი, რომელსაც მე ვფიქრობ, ფართო საზოგადოებამ ხარს დაუჭერს, მით უმეტეს, როდესაც ჯერდებით თავად კოალიციაში, უსმენთ ექსპერტების, სხვა პოლიტიკური ძალების მოსაზრებებს, ამ შემთხვევაში მისი უწმინდესობის პოზიციასაც, ასე ვთქვათ, ვემთხვევით და საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ამ მიმართულებით. შემდგომში მე ვფიქრობ, უნდა გავაგრძელოთ მუშაობა იმისათვის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა კიდევ უფრო განმავითაროთ. ანუ ჩათვალეთ, რომ ეს პირველი ეტაპი იქნება. ამაზე კომიტეტებზე იქნება მსჯელობა და იცით რა ძალიან დიდი თემაა. მე თუ დავიწყებ იმ თემაზე საუბარს, თუ რაზე ვიმსჯელეთ, ჩვენ რაზეც ვიმსჯელეთ შიგნით პოლიცსაბჭოში, ქართული ეროვნების პოლიცსაბჭოში, ეს არ ნიშნავს, რომ ეს გაფორმებულია. შესაბამისი ცვლილებები ამ პროექტში უნდა მოხდეს კომიტეტებზე მსჯელობისას. ამიტომ მე ხარ რაღაცაზე ვილაპარაკო, არასერიოზული იქნება. კომიტეტებზე ამაზე იმსჯელებენ, კომიტეტი იმედი მაქვს, რომ ხარს დაუჭერს, აისახება და შემდგომ უკვე პირველი მოსმენისთვის წარდგება იმ პროექტით, რომელიც უფრო მეტად იქნება მისაღები ფართო საზოგადოებისთვის. რატო ვამბობ, აი ამ ფართო საზოგადოების მისაღები იქნება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ხა ყოველთვის ვერ დააკმაყოფილებთ 100% მოსახლეობის 100% პოზიციას. ხან უნდა დაიწყოს ნახევრად პარლამენტში ოპოზიციის შეხვედრა. კი. არაფერი არ შეცვლა. რას გულისხმობთ რო ხო? ანუ ხალიდან იწყებოდა კომიტეტებში არა, ზოგიერთმა კომიტეტმა უკვე განიხილა, ზოგიერთი კომიტეტი აგრძელებს მუშაობას. თავარი არის წამყვანი კომიტეტი, თუ არ ცდები სამშაბათს აპირებს ამ პროექტის განხილვას. იბედა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას გვინდა, რომ უკრაინამ გააგრძელოს ევროპული გზა. ეს არის პირველ რიგში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენადაც უკრაინა არის ჩვენთვის სტრატეგიული პარტნიორი, ჩვენ ყოველთვის კარგად თანამშრომლობდით, მით უმეტეს ევროპის გზაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროპისკენ სვლისას ჩვენ მოლდოვასთან ერთად ყავდეს ესეთი დიდი სახელმწიფო, როგორიც უკრაინა. ეს ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენთვის ლოკომოტივი იქნებოდა. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ შიდა პოლიტიკურ პროცესებში ვერ ჩავერევით, როგორც ჩანს რუსეთი ჩაერია და რა თქმა უნდა აბსოლუტურად მიუღებელია ცივილიზებული სამყაროსთვის. იქ პროცესები განვითარდა ისე, როგორც ინება უკრაინელმა ხალხმა, მათ ამ გადაწყვეტილებას მე პირადად პატივსცემ. მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე, მე როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს მომეთხოვება მეტი პასუხისგებლობა, შესაბამისად პატივსცემ უკრაინის ხელისუფლების ხალხის სუვერენულ უფლებას. მე ვერ ჩავერები, შეიძლება მეც მინდოდეს ამ აქციებს ფარი დაუჭირო და ეს გამოხატო, მაგრამ ჩვენ გვაქვს მეტი პასუხისმგებლობა. ჩვენ როგორიც არ უნდა იყოს უკრაინა, უნდა გავაგრძელოთ თანამშრომლობა, მით უმეტეს ეკონომიკურად და სხვა სფეროებში ჩვენი ღირსეული პარტნიორია. მაგრამ რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ უკრაინამ გააგრძელოს ევროპული გზა და მე ამის იმედიც მაქვს, იმიტომ რომ შეუძლებელია და შეუქცევადია ზოგადად დასავლური, მე ვიტყოდი, დემოკრატიული სწრაფა ქვეყნების და ხალხების. ამ პროცესს ვერავინ ვერ გააჩერებს, უბრალოდ დროის ფაქტორია.
ფერკეტები ნაკლები აქვს ვიდრე აქამდე ჰქონდა. მე ვიტყოდი რომ უკრაინამ სერიოზული შეცდომა დაუშვა, მაპატეთ რუსეთმა სერიოზული შეცდომა დაუშვა თავის დროზე, როდესაც აღიარა აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა. ამასთან ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ხელისუფლება მაქსიმალურად მზად ხდება ყველა გამოწევას. ჩვენ ვახდენთ თითოეული სავარაუდო სცენარის ანალიზს, რისკების, საფრთხეების შეფასებას და მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის მზად დავხვდებით ნებისმიერ გამოწევას, რაც შეიძლება წარმოვიდეს რუსეთის მხრიდან. ამ პროცესს ჩვენ სუჭერთ ხარ, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ ფორმატში, რასაც ქვია ჩვენი ინტერესების პატივისცემა, ჩვენ გვაქვს წითელი ხაზები. ეს წითელი ხაზები არის ის, რომ ხელშეუხებელი უნდა იყოს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა და დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი, უნდა წავიდეთ დეოკუპაციისკენ. სხვა შემთხვევაში ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ თანამშრომლობას, ურთიერთობას მეზობელ სახელმწიფოსთან, ვინც არ უნდა იყოს ეს. არის ნიშნები იმისა, რომ ცივილიზებულ ფორმაში მოაქციოთ ჩვენი ურთიერთობა, თუმცა რა თქმა უნდა არასაკმარისი და რიგ შემთხვევებში არაადეკვატურიც. მაგრამ მთავარი არის, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ გამოხატა კაფიო პოლიტიკური ნება, რომ ჩვენ ვაპირებთ მშვიდობიანი გზით პოლიტიკური თუ სხვა ტიპის კონფლიქტების მოგვარებას. სასურველია, რომ ადეკვატური რეაქცია მივიღოთ რუსეთისგანაც. ამის ნიშნებიც არსებობს, იგივე ლავროვის განცხადება, მე ვიტყოდი, რომ ნორმალური იყო. მაგრამ რაც შეეხება დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას, თავისთავად ცხადია, ამაზე გვაქვს ძალიან კაფიო პასუხი და ქალბატონმა მაია ფანჯიკიძემ ამაზე განაცხადა კიდევაც. ეს ჩვენი სახელმწიფო ინტერესი, ეს ჩვენი ის წითელი ხაზი არის, რასაც ჩვენ, რა თქმა უნდა, არ გადავაბიჯებთ. მაშინ, როდესაც სახელმწიფოს რუსეთს აღიარებული აქვს აფხაზეთის და ოსეთის დამოუკიდებლობა, ჩვენ ასეთ სახელმწიფოსთან მეგვექნება დიპლომატიური ურთიერთობა. თუ ამ მიმართულებით წავალთ, რა თქმა უნდა, ანუ რუსეთი მზად იქნება, რომ უკან წაიღოს აღიარება, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე გავაგრძელოთ მუშაობა. მადლობა.